Chehuri Arasamtavroba Organizatsiis Adamiani Gaqirvebashi Akhali Proyektis Phargelebshi Ukve Sagranto Konkursi Gamoqhadda. Aghnishnultan Dakavshirebit Munitsipalitetis Administratsiuli Shenobis Darbashi Sakonsultatsio Shekhvedra Shedga, Sadats Arasamtavroba Organizatsiam Adgilobriv Tvitmartvelobastan Tanamshromlobit Mrchevelta Sabchos Mier Shemushavebuli Samokmedo Gegmis Prezentatsia Gamarta. Sagranto Konkursi Monatsileobis Uplebas Sainitsiativo ჯგუფებთან ერთად ადგილობრივ ორგანიზაციებსაც ექნებათ. Მათ თავიანთი წინადადებების წარმოდგენის საშუალება 23 ოქტომბრამდე ექნებათ. 23 ოქტომბრამდე ექნებათ შესაძლებლობა ადგილობრივ ორგანიზაციებს და საინიციატივო ჯგუფებს წარმოადგინონ თავიანთი წინადადებები, თუ როგორ განმახორციელოთ ეს სამოქმედო გეგმა და როგორ გაუმჯობესოთ ზოგადად იმ პრობლემური საკითხების მდგომარეობა, რაც არსებობს ტრიბულის მუნიციპალიტეტში. საინიციატივო ჯგუფებისათვის საგრანტო კონკურსის მაქსიმალური თანხის ოდენობა 2000 ლარია, ხოლო ადგილობრივი ორგანიზაციებისთვის, რომელთა რიცხვში არასამთავრობო ორგანიზაციები, არასამაწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირები, კულტურული კავშირები და ასოციაციები შედიან, საგრანტო თანხა 4000 ლარს აღწევს. Თუმცა პროექტის განხორციელებისათვის 30%-იანი თანადაფინანსება ადგილობრივი თვითმართველობის მხრიდან აუცილებელი პირობაა.